Քաղաքացի Սագանգեբո մդգոմարեոբիս 24 մայիսამდე გახანგრძლივების გამო სასწავლო პროცესი მიმდინარე სემესტრში სკოლის შენობებში არ განახლდება. Მთავრობის თავდაპირველი განკარგულებით სკოლებში სასწავლო პროცესი 24 აპრილამდე იყო შეჩერებული. Როგორც პრემიერ-მინისტრის გიორგი გახარიას პრესპიკერმა ირაკლი ჩიქოვანმა განაცხადა, საქართველოს ახლა კორონავირუსის სრულ მასშტაბიანი შიდა გავრცელების ეტაპზეა და შემდეგი 2-3 კვირის განმავლობაში ქვეყანა ვირუსის გავრცელების პიკურ ფაზაში იქნება. Ახსენებთ, რომ სკოლები ონლაინ სწავლების რეჟიმში მარტის დასაწყისში გადავიდნენ. Მოსწავლეებს ასევე შეუძლიათ ისარგებლონ ტელესკოლის გაკვეთილებით, რომელიც 21 მარტიდან პირველი არხის ეთერით გადაიცემა. Საქართველოს საგანმანათლებლო სკოლებში სასწავლო წელი ტრადიციულად 15 სექტემბერს იწყება, რომ არა პანდემია სკოლებში ზაფხულის არდადეგები პირველ კლასელთათვის სამინისტროს მიერ დადგენილი სტანდარტების მიხედვით 27 მაისს უნდა დაწყებულიყო, ხოლო დამამთავრებელი კლასი ის მოსწავლეებისთვის კი 20 მაისს. Გორის საგანმანათლებლო რესურს ცენტრი კი ამბობენ, რომ განათლების სამინისტრო ყველა სცენარისთვის მზად არის. Ჩვენ დაველოდებით მოვლენების განვითარებას და დაველოდებით ჩვენი სამინისტროს რეკომენდაციებს. Ესე წინასწარ მე ვერაფერს ვიტყვი რასაკვირველი ამასთან დაკავშირებით. განათლების სამინისტროს ამ ეტაპზე ჯერ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებს, დაელოდება საკონსულტაციო საბჭოს, საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებებს. Ერთი მინდა გითხრათ, რომ ნებისმიერი სცენარისთვის მზადყოფნა აქვს სამინისტროს და ნახოთ, როგორ სცენარით განვითარდება მოვლენები.